გამარჯობა. თქვენი სახელი? დიმიტრი. დიმიტრი, ძალიან სასიამოვნო. რაიმე ძალიან გავს ეს მამაკაცი, ჩემ მესამე ქმარს რა. თუ ვინმეს გახსოვთ, აი ერთი ერთში ავთო. იმას ავთო ერქვა, ცხონებული, თქვენ დიდხანს იცხოვრეთ, ჩემო კარგო. თქვენა ხართ ავთო? არა, არა, არა. ავთო. არა, თქვენ საავსო, თორე მეხსომებოდა ეხლა. გამოცდილება დიდი მაქვს, მაგრამ მეხსომებოდა სიმართლე გითხრა, ჩემო კარგო. თქვენ რას სვამთ, რა გიყვართ, რასასმელი, რაზე დაგპატიჟოთ მითხარით რა? თუ დალიეთ უკვე. რა დალიეთ, ყავა? ხო არ გნებავთ ჩაგიხედოთ. აბა მაჩვენეთ ერთი წუთი. კი ბატონო. ეს გული ამოგიყიათ უკვე რა გეჩქარებოდათ. ძალიან კარგი ჭიქაა, იცი სხვათა შორის გზა გიჩანთ. უბრალოდ ბოლოში პატრული გაჩერებთ. ნასვამი ბრძანდებით, ფრთხილად იყავით ხო რა, ეხლა ისე იგიჟებივით აჩერებენ ხო და არ წაკართვა მართვის მოწმობა. მაგრამ კარგი გზა არის. ნახალოვკამდე კარგად მიდიხარ და მერე გაჩერებთ პატრული. ამიტომ რა ქენით იცი, დინამო ჩერეზ დინამო წადით. რომ დაცულიყო, მეტი ეხლა მეტი დრო არა მაქვს ხო ჩემო კარგო.